Levandeli ჩემი გადაცემი სტუმარია საქართველოსი ტურისტების პირველი მასპინძელი. Საქართველოს ეკონომიკისა და მდრადი განვითარების მინისტრის მოადგილე მარიამ ქრივიშვილი აპლოდისმენტები. Mariam, mulțumesc, mulțumesc, mulțumesc. Romex, ხელი სეზონია უკვე ვიცი როგორი დატვირთული გრაფიკები და რომ მოხვედით ჩვენთან გადაცემაში სტუმრად გაგვიხარდა ძალიან. Და დიდი მადლობა. Მადლობა გიორგი, მოგესალმებით. მადლობა მასპინძელებისთვის. Იყავი საქართველოს პარლამენტის წევრი. Რა ხდება პარლამენტში? დაიწყო არ დადეგები? Ანუ ოპოზიციიდან ვის რა ნიშანი გამოყვა მაინტერესებს. Ა რთული კითხვაა. ხო. კი, იმიტომ რომ დაუსტრაბელზე იყვნენ ძირითადად და Goni să șemăt cum e picamă. Gamă, ca charchat, sagnevi charchat, ho, ki bădo. Iese ti parlamentari tu aris, ai parlamentci romelic khodot dasatvaliere vladaris misul. Ramdeni dro gvaqs? Dro gvaqs, ra, 1.5 saati. Ar gveqopa. Ar gveqopa. No, akhla parlamentci upro meti politikosi aris, amjamat tu pljazhze. Tsira, dadebiti mkhare tsho unda ნახოთ ამ ყველაფერში და ტურიზმის სტიმულირებისთვის მივესალმები მათ პლაჟზე ყოფნას. Მათ პლაჟზე ყოფნას, კი ბატონო. Შეგიძლიათ თავისუფალი ქართულ პლაჟზე, კი ბატონო. Ხსნილია. Tu ამ თემასაც აუცილებლად უნდა შევეხო, ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის უფროსი იყავი 2019-21 წლებში. Ხო? Სხვათაშორის, ესე იგი, შენ დროს შემოსული ტურისტები დღემდე კითხულობენ ის ლამაზი გოგოსაც წავიდაო რომ შემოდიან და აი რაღაც, მაგრამ აი აქ არის დღეს თენთან არის სტუმრად მიმართავ ამ ტურისტებს. 2019-21 წლებში იყავი ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის უფროსი. Ერთი სიტყვით, ისეთ პერიოდში მოგიწია, ანუ ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის უფროსობა ქვეყანაში, რომ ტურისტის შემოსვლა არ შეიძლებოდა საერთოდ, ხა? Არა. 19 წელს ძალიან აქტიური ტურისტული სეზონი მქონდა, ყველაზე, ასე ვთქვათ, რეკორდული შეიძლება ითქვას, რაოდენობრივად 9.3 მილიონი საერთაშორისო მოგზაური შემოვიდა, 9.3 მილიარდი დოლარი შემოვიდა ქვეყნის ბიუჯეტში. Turismidan. Tumsa COVID-ის დასაწყისიდანვე ჩვენ ახალ რეჟიმზე გადავედით და ჩვენი სტუმართ მასპინძლობა გადავიტანეთ საკარანტინო სივრცეებში. Ანუ იქაც მასპინძლობთ, ხო? არ გეშლებოდა იქაც ქართული სტუმარი. Მე ვფიქრობ, რომ საფლიოში საუკეთესო საკარანტინო სივრცეების ორგანიზატორი იყო საქართველო. ისე სტუმართ მოყარე ქვეყანა მართო, ეხა ამაზე არ დავთ, ვიცით ძალიან ძალიან გვიყვარს სტუმარი, მაგრამ აი 4 მილიონი ტურისტი რომ მოდის ახლა ამ საფხულში საქართველოში. ეს სად მიგხვავს? Ანუ ამდენი ადამიანი და ანუ რა გამოდის რომ ერთ ქართველზე ორი ტურისტი მოდის, ხო? გიორგი, შენ ეთყობა ის არის, რომ წლის ბოლომდე ერთ ქართველზე სამი ტურისტი უნდა მოვიყვანოთ. Ანუ 6 მილიონზე გვაქვს საუბარი? ცოტა უფრო მეტი, მაგრამ შეგვიძლია ესეც დავამრგვალოთ. ვორს კი ვაწვენდი, ის მესამე სად წავიყვანო ახლა იმაზე, ეს რა საფიქრალი და მიმატეთ. ჯიმი მოგიწევს გასვლა სახლიდან, რა ვქნაბა მესამე კაცი და საწვენი ყოფილა, სიცხვილია, ვერ შევწოვე. ისე რა მოსწონთ ტურისტებს საქართველოში ყველაზე მეტად? Nu, unde gavimeură, am de nitro cu acus. A, dro, i se nahe ori sa, tu ke uți da. Dro, i se vargo. A, giba to, am șoc. Im de ni cargida, im de ni sa interesadam nișnelo, unde gherabulia, cu ce-am cuat anasrom. Giba to, nu. საბედნიერო თუ არ გვეყოფა ყველაფერს ჩამოსათვლელად. Გეთანხმები, გეთანხმები ნამდვილად. მიმართავთ სხვათაშორის ტურისტებს, ვინც ახლა გვიყურებთ. ჩამოსვლა მარიამ ქრივიშვილის ნება და წასვლა ჩვენი, ასე რომ ეს თავიდანვე გაითვალისწინეთ. როდისდან აღარ ითვლება უკვე ტურისტად ადამიანი? საშუალოდ 1 წლის შემდგომ. საშუალოდ 1 წლის შემდგომ, ხო? აი რამე ხო არა ისეთი რაც მაგალითად. მე მაგალითად ხო ფიქრობ, აი ტურისტი რო იტყვის წარსულებზე გაჩერება არ შეიძლებაო. ეგ აქედან უკვე აღარა ტურისტი და უკვე ეს არის, რა ქვია, მასპინძელია. ქვეყანაში რომ გადადექი, გადადექიზე უფრო ხშირად სიმინდი, სიმინდი ისმის, ანუ გამოდის რომ ქვეყანა სწორი მიმართულებით. ტურიზმის ადმინისტრაციის თავმჯდომარე, აი შე როდესაც იყავი და აი ამჟამინდელი, აი როდის ისვენებთ ხოლმე აი ესეთ გრაფიკიდან გამომდინარე. ესე იგი, ჩემ პერიოდში ერთხელ დავისვენე. ერთხელ დაისვენე. შენ გადაცემაში რო ვიყავი. ახალი პოზიციიდანაც მე მგონი ეხა დავისვენე. კი ბატონო, არა ჩეულებრივი მოსასვენებელი ადგილი. რა კარგ რაღაცეებზე საუბრობთ, მაგრამ აქ ერთი კაცი არის მოსული. რომელიც იძახის რომ აი ტურისტების მოზიდვაში მას უბადლო დიდი წვლილი აქვს ძალიან მიღებული, ლომის წვლილი აქვს და ჩემი დამსახურებაო. შემოვა თუ არ იქნები წინააღმდეგი და რა გავერკვიოთ, იტყუება თუ მართალს ამბობს. რა მობძანდი თუ შეიძლება? მეცნობა ძალიან.
ნეცნობა? ნეცნობა. Hello my friend, hello my darling. Gaza shlavli khli utli garda. Что? Чем джима, бурга, бурга. Это рамдени уцхвена, Джабович, ра гачти, ყველა ვიცი, მარიამ. Тури, როგორ ახან მოგესალმება საქართველოსში ტურიზმის შემოყარი, შემოყარი. ტურისტებს ვიც მოუძღვება წინ, ჯიმი ჯაბასია მესაძე. Omisvine, Mariam, ta sakme gekneba, isi ar mokhvidodi. Chemo Mariam, chemo dzvirpaso, dzvirpaso Mariam, rogor vzandebi, akeda davitqot. Esegi ramain, rama interese, kaki she kamera ro gamora. Rama interese, turistebs ro isa akt, kho isi chveva, khurdapulebs oqrian, ese ukan. Kho. Ro dabundebit, kidi ako. Mag biznes vira kontroles kuaritsi she. Vigatsa akontroles magasta, vier mouizie. Rahat ești mare ce uptit. Ce mă mari cu nașe, încă dați-le unda, că turistă bine, șemom hausta gam, șemom hausta gam. Ui, te... A, chiar la inmă, vergă da mine, vergă inmă, am de turistița. Maria, vreau mai interesat ca modul de a mi da hai. Ce mi-e ertia, hlobelia, bizășulia, qualifici urigație. Minda, tu înta roda o sac, tu ich neva sa șoară. Cimi, nepotizmi, e. Nepotizmi, e, upasot gămi, da, orat slas, miuțe, bolza, da. Hai, nepotizmi. Nepotism. Turistul este agentul tău, gauște să te bani. Scuatașoris, terjolași, s-a numit șefat, terjolis gaza s-a hotărât, tribulii de rachar uatăria, machedan, rogaibli, zusta, tormut, metri, chico treveli, nahaut, babua ce bisa hlebit, ega, genialul, chico treveli, genialul, slogan imac, tam taurda, Șveicaria, polnisti zdrua. Hai? Esari, buați na, halki, buați na, halki, dmanisti da, tli uzdau acave. Cum milioane de turiști se rasit? 8 milioane de turiști se rasit? Asia ta, mai 8 milioane. Tu metiara! Tu metiara! 8 milioane, Asia ta, da! Ui! Uela peri gawala, Maria! Șehede, că sunt 8 milioane de turiști, hoșemova! Uela ni, uite, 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 Mac e ca gasul tip programa, programa, mac location, e să cuia. Location. Da, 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 da. Inglisuri, gadașele, Gheorghe, șuile, ține, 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 ține. Mac e ca șuedebi, da, terjolebi, da, oameni gobre. Cadam ca o sertuie, cine a gadbuga, terjolebi, ce mi-o pare? Aha, șuedebi, iar e, ține, de Gheorghe, da, e tovara. Mi-i dispune, va da, cheva, India, gara, șa, ce ai cu ea. Cobulet și țel, zic, reba, ceantebi, e creba, sunt cobulet, ce? Asta e greba, ceantele. Da, ceantele. Viitorul, ideile, halki, ce-am văzut, batu și ceantele, s-a scăpat, udați. Ce vidam, copule, ce dau ascop. La ce e greba, terjola, scalcan al mamei Maria, marda mi gera. Scalcan la ce tu s-o dai, gerebia, terjola, dresat, s-a scăpat, ca la chicle, udați. Arme idomes. Iva tono. A ca idee, tu ești ratu, am bobo, ratu, am bobo, urexi. Ca nebe, tu s-a dat, tu ești urexi, aris, tabali, aris, scali, dine, baris, tabali. Sam gel gada uti da deu esu etau ichi da ide kai hier line ma misu da ime kai po po la pa la ukla ha se ira la se ira mi rogur khshira raxene bam hier ho ravi raga ho mispin ekh es terjola gasagebia mam bagdadchi archa mokavs turistebi katso mariam 16 milioane ჩამოყავს ბაღდადში ტურისტ. 16 მილიონი. არ დაეტევა 16 მილიონი ბაღდადში. არ ჩამევიყვან მაგის. მაგის რა მარტივად. აი, გამარათმინა. ტურისტები რას გეუნებიან ხოლმე. ძირითადად იმას მეუნებიან, ჯაბოვიჩ ყველაფერი კარგია, მაგრამ ხვანკიტი არ იყო ტურში ნახსენებიო და რა გვიდა ხვანკიტი, მერე რო ნახავენ თავი ხვანკიტის ინფრასტრუქტურას, გიგიჟდებიან, მაგრამ მერე გვიან არის. თხოვნა მექნება ტურისტებთან. ეს არის საითარია ტურისტები, მაგრამ აკეტარი. ტურისტებთან მაგ ერთი თხოვნა. ხა no plaje nuto web tam telefonebs da tasatsnes tuara sami pirobiti me vikhade u me vikhada ta rai qos che gaigas geiza da sadro umamot geiza da su pirobit se vart itis dadebaze ei ki batono mariam turistebtan vaqarbueb molaparakebas და რა მაინტერესებს? განათლებული გოგოკიბრძადები და რა მაინტერესებს? ინგლისურად ზალაში გაგიშლი, რაფერი იქნება ყველაფერი. ხო, ვერ გავაგები აქ. უკმაყოფილო კლიენტები თუ ყავს? კი, ტურისტები არიან უკმაყოფილოები, იმიტომ რომ მეუბნებიან ჯაბოვიჩო 30 ლარი ზვირიაო, ტაქსიო. მე მინდა ტურისტ მიმართო ბახვა ბრეგაძის ქვეყანაში 30 ლარი სალაპარაკოა. ა? კი ბატონო. ხო, ხვალ ჩამოვიდა სხვათა შორის ბრიუსელი Da, iho, bicho, da. Priusel da chamobdia, khval turistebi da tken getsoinebat, katso, va atmoris gareshche, randomat miwakireo, bdanshi. Priusel turiste, gari kho? Bicho, tskomistvine. 25 lari.
Snobili adamiani tu ce bogi cu anii sacartoloși, dar să sune bot cu itchare. Adresul Mariami, utașim scădoartam, e utchare Mariam, mire cam tot cu itonit cu ce vei gata? Penelopa Crosti, mire cam, scoi cu Mariam. Penelopa Crosti. Penelopa Crosti, mire cam, itchare, ca ce dit cu Penelopa Crosti, ciabovicio. Mergi cu arhopta, vei sta vada asta. Neitralura. Gas, mico, gas, oameni. Penelopa Crosti, mire cam, da. Ciabovicio, mi ureki. Raca e copilă, sasre, bistuiso. Asta e unde e, asta e unde e, asta e unde e. Zogadat economica zera situ, Jimmy. Economica, Maria, me, chartet, me, economica, economica structură, psi. Da, tu ginda, me, fizbolos, age, raca, ca vorbe, mi da, milion smovitan. Maria, fizbolos, da, sa brume belic, nebaro, uite, bagi. Maria, stanam, ce mă stica ulu, caval, me, și în hutasilari, tu gigdia, gibeși, momeci, tu gigdia, gigdia, hutasilari. Kio, economica și pulma, tu ari bozra, ma, este, vera, ma, de, ma, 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 Maria, am primit și eu, Maria, aplaudiți pentru că ai venit.